ეს დღე ორშაბათი იყო. ორშაბათი, რომელიც ალბათ ადამიანების უმეტესობას არ უყვარს. შაბათ-კვირის შემდეგ ისევ ყოველდღიურ რუტინაში და სამუშაო გარემოში დაბრუნება მარტივი ხო ნამდვილად არ არის. მაგრამ ჩემთვის ეს ორშაბათი ჩვეულებრივი დღე არ ყოფილა. იმიტომ რომ მე შევძელი და გადავაბიჯე ჩემს კომპლექსიან თავს. მივიღე გადაწყვეტილება, რომ დამეწყო იმის კეთება, რაც მთელი ამ წლების მანძილზე მინდოდა და დავიწყე კიდეც. გადავდგი პირველი ნაბიჯი და დავტოვე ჩემი კორპორატიული სამსახური. იქ მართლაც საოცარი ადამიანები გავიცანი და ძალიან ბევრი რამ ვისწავლე, მაგრამ სადღაც შინაგანად ყოველთვის მქონდა შეგრძნება, რომ ჩემში იმაზე ბევრად მეტი იყო, ვიდრე იმ ცხოვრებაში ვაჩვენებდი. ვგრძნობდი, რომ რაღაცას ვაკლებდი საკუთარ თავს და ყველაზე რთული ხო სწორედ ეგ არის, როცა ხვდები, რომ შეგიძლია უფრო მეტი და მაინც გეშინია ამ პირველი ნაბიჯის გადადგმის. ეს არის ჩემი გზა, რომელზეც ახლა გავდივარ და მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთ ვიდეოში საკუთარ თავზე ძალიან მაგრად ვიქრინჯები ხოლმე, ჩემი თავი გამოწვევის წინაშე მაინც დავაყენე და მიზანია ჩემი, რომ დავპოსტო ყველაფერი და ვაჩვენო ჩემი თავი ისეთი, როგორიც ვარ. მე ის ფაქტიც გააზრებული მაქვს, რომ შეიძლება ჩემთვის ყველაზე ახლო ადამიანებმა მხარი არ დამიჭირონ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ადრე თუ გვიან გავხდები ისეთი ადამიანი, რომელიც მაგალითი გახდება მათთვის, ვისაც არ ყოფნის გამბედაობა, რომ საკუთარი ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალონ და თუ ოდესმე ჩემი ერთი ვიდეო მაინც გახდება ამის მიზეზი, მაშინ მეცოდინება, რომ ამ ყველაფერს აზრი ჰქონია.